კრიმინალების პრეზიდენტის სახელი სალომე ზურაბიშვილმა მას შემდეგ მიიღო, რაც ახალგაზრდა პოლიციელის მკვლელობაში მსჯავრდებული რამაზ დევაძე ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე შეიწყალა. ამ უკანასკნელს 2015 წლის 18 სექტემბერს 12 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. რატომ შემიწყალი? ამას ნამდვილად არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არის დისკრეციული უფლება პრეზიდენტის და ყველა იურისტი ან არაიურისტი, რომელმაც იცის ეს კარგად. თუ რატომ და ვისი ბრძანებით შეიწყალა პოლიციელის მკვლელი საქართველოს პრეზიდენტმა? ამ კითხვებზე პასუხების მიღებისთვის თბილისში ნაციონალური მოძრაობის წევრები და მოქალაქეთა ნაწილი აქციას მართავდნენ. მეგატივი ქუთაისელების აზრითაც დაინტერესდა. ჩვენ მიერ გამოკითხულ მოქალაქეთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი მოვალია, ასეთ საკითხებთან დაკავშირებით მინიმუმ ახსნა განმარტება მაინც გააკეთოს. მკვლელს და კრიმინალს რატო იწყალებ, როცა ვიღაც თქვათ ეკონომიურ დანაშაულზე, ვიღაც თქვათ რაღაც სხვა შეცდომაზე ან ავარიაზე ან რაღაცაზე შეიძლება არის ციხეში და იმაზე ამის საქმის გადახედვა არ ხდება და კრიმინალს უშვებთ ქუჩაში მკვლელს. ახსნა განმარტება პრეზიდენტმა უნდა გააკეთოს თუ არა, რა მოტივისაკუთვნებით? რა თქმა უნდა, საზოგადოება ამას ელოდება და ელოდება უკვე კონკრეტულ ახსნა განმარტებას, რატო და რის გამო ვიწყალებთ მკვლელს? არანაირი პასუხი. მე ვფიქრობ, რომ უფრო მკაცრად უნდა მოხდეს შეწყალება და ესე ადვილად არ უნდა ხდებოდეს. მითხოვდეს ესეთ კატეგორიის დანაშაულებზე, რაც არის კვლელობა, ყაჩაღობა და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ მეორე ბარი აქვს ახლა თემები, რაც მინიმალური სასჯელი უნდა გაევლო, აკმაყოფილებ და თუ არა ესეთ ნიუანსებში უნდა გავერკვეთ ხალხი. მინიმუმ ახსნა განმარტებას ვიმსახურებთ. რა ერთი აღნევა შეიძლება მისი ძალაუფლება არა. ჯერ პრეზიდენტად რა უნდა ივას როზისი გადა. დააჯინე და ახლა რაც უნდა ივას გააკეთეს. 4 წელიწადი ხმას ვერ გაცე. ბატონო შენი ჭირიმე უნდა უძახო და აკიებილი გრეხი უნივერსიტეტს ახლაც შევიდა. არ უნდა უხსნას ხალხი და საფუძველზე შეიწყალა ის თუ შეიწყალა. არა ტყვის. რატო? წადიდე იჩივდა. სადიჩი. ეგერა ივანიშვილი მიდი. ნახევარი ხომ მაინც უნდა მოეხადა. ოღონდ და აღა თუ რაღაცა შეთქმული ბრალდება იყო, მაშინ სხვა საკითხია. უბრალოდ განმარტება უნდა პრეზიდენტთან ამას ძალიან რომ მოსახლეობამ გაიგო ზუსტად. რატო მქონა მიჟირი ამ გას 12 წელიწადში და რატომ შეიძლება ამ ადამიანმა პრეზიდენტმა ეს შესაძლებელი ძალიან ბევრია და ხალხი და მაინდამაინც ეს რატო შეიძლება ამას ჭირდება ახსნა განმარტება ხალხისთვის. ხალხს უნდა გააგებიო სათქო და რატო გააკეთა. თუ კი რაიმე შეკითხვა არსებობს უნდა გაცეს პასუხი. ასეა, ჩვენი ბრალია რატო ერჩიეთ ასეთი პრეზიდენტი. განსხვავებული აზრი აქვს მოქალაქეთა ნაწილს. მათი თქმით, კანონით და კონსტიტუციით პრეზიდენტს უფლება აქვს ნებისმიერი პირი ყოველგვარი კრიტერიუმების გარეშე შეიწყალოს. ეს მისი პრეროგატივა, აცხადებენ ისინი. ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა, მისი გადაწყვეტილება, ქალბატონი სალომე მართალია თავის პასუხებშიც. გვინდოდა დამოუკიდებელი პრეზიდენტი, ყავს დამოუკიდებელი პრეზიდენტი. მოხსოვს თუ არ მოხსოვს, ეგ ის სხვა თემა. მისი ქმედებებს მე ვერ შევაფასებ, რამდენადაც ეს მისი ინსტიტუტის, პრეზიდენტის ინსტიტუტის დაგმინებას გამოიწვევს. ის ისტორიიდან გამომდინარე, თუ კი ერთხელ შეცდა და მას ისტორია რა აქვს ისეთი რომ ან რეცედივისტი ან რაღაცა. მე მგონი მისაღებია. ანუ შანსი მისცა მას გამოწოდა. შანსი ნამდვილად, იმიტომ რომ გავა დრო ხომ უნდა გამოვიდეს, იგი 10 წლის მერე იქნება თუ 20 წლის, უნდა გააგრძელოს ცხოვრება. ეს ამ 20 წლის მანძილს უხე მოკლებს, რა შეიძლება რომ მალე გამოსწორდეს ადამიანს და ადგეს კარგ ცხოვრების გზას. მგონი სწორი აზრია. ოპოზიცია მხოლოდ ახალისება კრიმინალია. ოპოზიცია ყოველ შეიძლება იყოს ოპოზიცია. ალბათ პრეზიდენტმა უფრო იცის რა არის მართებული და მის კომპეტენციაში შედის ალბათ ეს ყველაფერი. ჩემი მეგობრები ცხოვრობენ ბათუმში. შეეცრენ ზუსტად იმ ადგილს. არცაც არ გამოტყუნებია ეს იმ ნაძის. ყველამ გააპტულა პოლიციელი. და ჩვენებებიც არსებობს ამის შესახებ და ნასტომი პოლიციელი სამოქალაქო ფორმით უმიზნოდ ისროდა ჰაერში. და თავშეყრის ადგილზე ამ ბიჭმა გამოიჩინა მოქალაქეობრივი თავისი ვალი მოიხადა თავის და სხვაფრი რა მომختارიყო და დაუბირა განიარაღება და მოხდა მისი ესე იგი მისი ხელიდან მოხდა ტყვიის გავარდნა და შემთხვევით მოხდა ეს ამბავი და ეს ხარ ყოფილა მიზან მიმართული და გამიზნული ისა ამიტომ რა უნდა ხდეს სოფლიო ჩემპიონი უნდა იჯდეს ხომ მოიხადა 5 წელი ჯერეთი არასორი იყო 12 წელი 3-დან 6-მდე ხონა მუხლი განზრახ ეს ხო განზრახულობა არ ყოფილა და ბიჭი დააჯინენ განზრახ კვლელობისთვის და ის ბიჭი კი არა დამნაშავე იმ მოსამართლეებია და დამნაშავე ვინც ეს ბიჭი დააჯინენ
ფაქტს უარყოფითა დააფასებს ოპოზიცია. ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გიგა შუშანია ამბობს, რომ პოლიციელის მკვლელის შეწყალების პრეცედენტი არცერთ ქვეყანაში არაა. მხოლოდ ივანიშვილის პრეზიდენტად გამწესებულმა ზურაბიშვილმა დაუშვა შეეწყალებინა მათი მოკავშირე კრიმინალი, აცხადებს პოლიტიკოსი. შუშანიას განმარტებით ხელისუფლებას მხოლოდ ოპონენტებთან ანგარიშწორების დროს ახსენება პოლიციელის მუნდირი, რაც ორმაგ სტანდარტებს მიუთითებს. სალომე ზურაბიშვილის ეს გადაწყვეტილება ნათლად მიუთითებს, რომ პირადად ივანიშვილისთვის ქართული ოცნებისათვის ზოგადად მთავარი მოკავშირე არის სწორედ კრიმინალი, ადამიანები, რომლებიც კლავენ პოლიციელებს, რომელთაც დგას დღეს ქართული ოცნება და არ არის არც პოლიციელი, არც წესიერი პოლიციელი, არც კანონმორჩილი მოქალაქე და ზოგადად ქართული საზოგადოება. ეს ცალსახად მიუთითებთ აი ამ ყველაფერზე და თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ქვეყანას, სადაც პოლიციელის კვლევას იწყალებდნენ და ეს არის სამწუხაროდ პირველი პრეცედენტია საქართველოში, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება და კიდევ ერთხელ ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლებას პოლიციელის მუნდირი ახსენდება მხოლოდ ოპონენტებთან ანგარიშწორების დროს. მაგალითად, გახარიას, იგივე ღარიბაშვილს, რომლებიც მუდმივად პოლიციელის მუნდირზე აპელირებდნენ და უამრავი ადამიანი გაიმეტეს იმის გამო ახალგაზრდა, რომელიც ღირსებას იცავდა და სწორედ ქართული ოცნების ოკუპანტის ჩამოსვლის შემდეგ, პარლამენტის თავმჯდომარის წამოსკუბების შემდეგ იცავდა ღირსებას, დღეს შვიდწლიანი პატიმრობები ემუქრება და არც ერთი განცხადება ამ ადამიანებს არ გაუკეთებიათ. შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით 34 მსჯავრდებული შეიწყალა, მათ შორის იყო რამაზ დევაძე. საქართველოს პრეზიდენტი 2018 წლის 17 დეკემბრიდან იყენებს მისთვის კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებამოსილებას მსჯავრდებული შეწყალებასთან დაკავშირებით.